საღამო მშვიდობისა და კვლავ საღამო. რაღა თქმა უნდა საღამო, როდესაც 19:45 დგება და მოვედით ჩვენ საქართველოს ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმაზე. მეგობრებო, სანამ გათამაშებას დავიწყებთ, გეტყვით რომ დღეს ლეგენდარული ფრანგი მომღერლის ჯო დასენის დაბადების დღეა და ასევე თურმე მსოფლიო აღნიშნავს მასწავლებელთა დღეს. გილოცავთ ყველა მასწავლებელს მრავლას და ეს არის გამძლეობა თქვენ და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2540 თუ 41 ტირაჟი გვაქვს დღეს და 180,000 ლარზე ავიდა და ცოტაც გადაცდა ჩვენი კი არა და თქვენი ჯეკპოტი და 12,000 ლარს გადაცდა თქვენი მეორე კატეგორია. უნდა მოიგოთ აუცილებლად 3 2 1 აბა ვნახოთ რა შედეგით დასრულდება 2541 ტირაჟი და ოქროს ბურთო იაქტიურე, მიდი აბა და ლოტოტრონ შენც ქარით შეუწყვე ხელი რომ აი ამდენ ბურთში ხუთ ბურთთან ერთად იმძლავროს და ოქროს ბურთიც ამოგვიხტეს. ძალიან გვინდა 180,000 ლარზეა უკვე ასული ჩვენი ჯეკპოტი და უნდა გავათამაშოთ და ძალიან მალე უნდა გავათამაშოთ, იმიტომ რომ რა კარგია 180,000 ლარზე მეტ ჯეკპოტს რო ვათამაშებთ. პირველი ბურთი მოგორავს ექვსიანი, ცხრიანი, რომელია აბა ვნახოთ. 9. 9 ყოფილა პირველი ბურთი და 2541 ტირაჟი გახსნა სწორედაც რომ ცხრიანმა რა მოჰყვება, რა ბურთი მოჰყვება ცხრიანს, ამას სულ ცოტა ხანში გავიგებთ. ძალზედ ზემოთ ასულან და მოიგო შეჯიბრი 30-მა და მეორე ბურთად 30 გვაქვს ცხრის შემდეგ 9 და 30. აბა შემდეგი ბურთი მალევე ოციანებშია და თუ არ ვცდები 25 უნდა იყოს, კი ბატონო. 25 არის შემდეგი ბურთი 2541 ტირაჟში, უკვე სამი ბურთი გვაქვს ცნობილი კომბინაციაში, ორი ბურთი დაგვრჩა და იქნებ მეოთხე ბურთიც ამოიწია უკვე და ჩამოგორდება 13 უნდა იყოს, კი. 13 არის მეოთხე ბურთი და აი ოქროს ბურთო რა არის, დაიღალე ეს დღეები რო ხშირად მოდიოდი და აღარ მოდიხარ, მიდი რა, მოგორდი ეხლა, ჰა? დღესაც ოქროს ბურთის გარეშე ვართ და ვართ საბოლოო ბურთი არის ოთხიანი 2541 ტირაჟი, დავამთავრეთ აი სწორად ასე ლოტოტრონის და ბურთების გადაწყვეტილებით და გავიმეოროთ ჩვენ ყველამ ერთად. წავიდა 9 30 25 13 და 4. 9 30 25 13 და 4. შედეგების პერიოდში ყოველ დღე არ დაგვზარდება ლოტო წერტილი ჯი რომ ვახსენოთ, დიახ, გახსენებთ ლოტო წერტილი ჯის საიტს, რომელიც გელოდებათ უამრავი გართობით და ასევე სახლიდან გაუსვლელად ლოტოს ბილეთების შეძენის ინტერნეტ ვერსიაც შეგიძლიათ მარტივად, ძალიან მარტივად და ჩვენი YouTube არხიც არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ. აი ასეთი ამბებია ხოლმე მას შემდეგ, რაც ვაცხადებთ ხოლმე საბოლოო კომბინაციას და ველოდებით შედეგებს. ვნახოთ აბა რა შედეგები გვაქვს დღეს. 487 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ერთმა თქვენთაგანმა იმარჯვა და 226 ლარი სწორედ იმ ერთ თქვენთაგანს ერგო. ასეთი ამბავი იყო კვირა დღეს, ხვალ ორშაბათი მოდის 180,000 ლარზე მეტი გელოდებათ. აბა ყველას მოგება.